ამიტომ ამ დროს შეკავ ის ვთქვათ ბატონი პრემიერის აზერბაიჯანში როგორ ფიქრობთ რა მოვლენა იქნება ეს ვთქვათ საქართველოს საგარეო ურთიერთობებში ერთხელ რუსეთთან მეორე თუ აზერბაიჯანთან მოგესალმებით. ფიქრობ, რომ სწორია, როდესაც ესეთი სერიოზული დისკუსია დაიწყო გაზპრომის თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ გაზპრომი არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ, კერძო ურთიერთობის ნაწილი, იმიტომ რომ გაზპრომი ჩვენ ვიცით, რომ ეს ის ორგანიზაცია, რომელიც პრინციპში კარგად არის შეწყობილი რუსულ პოლიტიკასთან, და შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ ის არის რუსული პოლიტიკის ასე ვთქვათ ერთ-ერთი გაგრძელება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული დაფიქრება საჭირო ამასთან დაკავშირებით. თუმცა გავრცელებულ ინფორმაციებსაც თუ გადავხედოთ, ვფიქრობ, რომ გადაჭარბებულია რაღაც ნაწილი ინფორმაციების, იმიტომ რომ როგორც ხელისუფლებამ გამარტა, ამ შემთხვევაში დამატებით ნაკადებზე საქართველოსთვის არ არის საუბარი. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ გაზპრომი არის ის კომპანია, რომელიც სანქცირებულია ევროკავშირის წევრი ქვეყნების მიერ. ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებს მასთან ურთიერთობის დამყარების თვალსაზრისით. რა შეეხება აზერბაიჯანთან ურთიერთობას, ეს გააფრთხებს ურთიერთობას, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ პრემიერის ვიზიტს მომავალში, რომელიც დაინიშნება. დიახ, აზერბაიჯანის პრეზიდენტის ვიზიტი ინიშნება საქართველოში და არ ამგონია, რომ ამას რაიმე ტიპის გართულებები მოყვეს, მით უფრო რომ აზერბაიჯანული მხარის ასე ვთქვათ განცხადება გავრცელდა ამასთან დაკავშირებით და არავითარი პრობლემა ამაში მათ ვერ დაინახეს და არ ამგონია ამ თვალსაზრისით ეს მნიშვნელოვანი იყოს. მე ვფიქრობ, რომ ორმხრივ ურთიერთობას აზერბაიჯანთან დაკავშირებით ნამდვილად არ ემუქრება საქართველო. კი ბატონო, კითხოთ ინდიელის კლუბები, რომელიც დღეს გამოხდა საპოლიტიკურ ნაწილი ინდიელის კლუბების და მოსახლეობის აზრით, გამკითხულთა აზრით, მათი მეოცება თვის, რომ ცხოვრების პირობები არათუ გაუმჯობესდა, არამედ გაუარეს და ამას ადასტურებს 83% გამოკითხულისა. რამდენად ვთქვათ ელოდით ამ შედეგს თქვენ და არის თუ არა ასახვა ქართული რეალობისა? იცით რა, მე ინდიელის კვლევის შედეგებს არ გავცნობი ვარ და მოდით ამაზე უფრო გვიან გიპასუხებთ. ნამდვილად არ არის სასიამოვნო შედეგი, თუმცა თავ შევიკავებ ამ წუთას, იმიტომ რომ მეთოდოლოგიასაც მინდა გავეცნო და ასე შემდეგ და არ ვიქნები გულწრფელი ამ მრჩეველთან, არ ვარიდებ თავს ამ შემთხვევაში პასუხს, უბრალოდ მე მინდა რომ კვლევას დეტალურად გავეცნო. კი ბატონო, თუმცა ადეკვატური თუ იყო თქვენ ეს შედეგი, ანუ ვითარებიდან გამომდინარე? იცით, ვერ გეტყვით ახლა ამ წუთას, რა თქმა უნდა მოსახლეობას აქვს საკუთარი პრეტენზიები, მაგრამ კვლევაზე უფრო სიღრმისეული ანალიზი უნდა გაკეთდეს და მე ჩემი კომენტარიც უფრო კომპეტენტური იქნება, მე ვფიქრობ. დიახ. იცით, მე არ ვიცი რა კონტექსში ლაპარაკობენ ამაზე, არასამთავრობოები იქნება ფაქტები და მე კონკრეტოდ და რუსთავი ორთან დაკავშირებით სასამართლო პროცესის ნაწილში შემიძლია გავაკეთო კომენტარი და რა შეიძლება რუსთავი ორს მე ვთვლი, რომ რუსთავი ორი არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალ რეიტინგული ტელევიზია, რუსთავი ორი როგორც გადის ეთერში, ისე უნდა გადიოდეს, რასაც თვლის საჭიროდ იმას უნდა აშუქებდეს და ამას არავითარი დაბრკოლება არ უნდა შეუქმნას, თუნდაც 100 სასამართლო პროცესი მიმდინარეობდეს მის წინააღმდეგ. მნიშვნელოვანია ის, რომ რუსთავი ორის შინაარსში ჩარევა ვერ მოხერხდეს და მისი შინაარსობრივი საქმიანობის შეზღუდვა, ასე ვთქვათ, ნეიტრალური რეგულირებითაც არ მოხდეს. საარჩევნო წელიწადში თქვა მოხდა ისე, რომ დაიხურა იმედის გადაცემები, პოლიტიკური გადაცემები, მოხდა ისე, რომ დაიხურა თქვა ეკანშულის გადაცემა პირველ აქტზე და რუსთავის მოვლენები. ეს თუ გულისხმობს სამთავრობო გუნდის პოლიტიკურ აქტიურობას, ან თქვა ამის ეჭვი იყო, ამაზე საუბრობენ და არის თქვა თქვენი პასუხი ამაზე? სამწუხაროდ, ახალი დემოკრატიის ქვეყნებში ყოველი არჩევნების წინ მედია ვერ უძლებს გარკვეული ტიპის ცდუნებებს. მე ვერ ვიტყვი, ხელისუფლება ამაში ერევა. თვითონ მედია საშუალებები ვერ უძლებენ გარკვეული ტიპის ასე ვთქვათ ცდუნებებს და ყოველთვის ხდება გადაჯგუფება. ეს უკვე ტენდენცია, თუ დააკვირდებით არჩევნების წინ ყოველთვის ხდებოდა მსგავსი ტიპის ცვლილებები. მე ვისურვებდი, რომ ეს დასრულდეს და მედია საშუალებებმა საკუთარი ინტერესები გაატარონ სწორედ ისე, როგორც ეს არის მედია საშუალების ინტერესი და საზოგადოების ინტერესი, რომელსაც უფლება აქვს, რომ უყუროს დამოუკიდებელ მედიას. ასე რომ ვკითხავთ, პრეზიდენტ ეს წარადგინა ახალი მრჩეველი, ეს გახო ქალბატონი ფიქრია ჩიხაძე, მემარჯვენეების ლიდერი. როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ეს პრეზიდენტ პოლიტიკური ამბიცია, მან განაცხადა ამერიკაში ვიზიტას, რომ ის დარჩება აქტიურ პოლიტიკაში და როგორ ფიქრობთ, როგორ ჩამოყალიბდება პრეზიდენტის გარშემო პოლიტიკური წრე, რომელიც თქვა შეიძლება ვიხილოთ არჩევნებში უკვე?
Prezident, ro politicuri ambiție bi ar condus, mă gândesc, ești ikneba upro gasakuri, am tot mi-a probabil ძალიან ჯანსაღია tu prezidenti apirebs sakutari politicuri ambițiebis gakhmovanebas da tavisi politicuri sakmeanobis gagrzelebas im formatchi rogoshits aris. Ra ce ეხება გუნდს, რომელსაც ის იკრიბებს, პირადად ფიქრია ჩეხრაძე ძალიან დიდ პატივს ცემ, დანარჩენზე მე ვფიქრობ, რომ კომენტარი თვითონ პრეზიდენტმა უნდა გააკეთოს, ვისთან თუ ის აპირებს ამ ფორმით ურთიერთობის, ესე იგი, მოღვაწეობის გაგრძელებას, ვისთან ერთად აპირებს და როგორ ხედავს საკუთარ მომავალს ამ თვალსაზრისით. Მე როგორ გითხრათ, ახლა ამას საქმიანობა აჩვენებს, კალბატონი ფიქრია, როგორ იმუშაობს და როგორ მოიპოვებს, ასე ვთქვათ, პრეზიდენტთან ურთიერთობის თვალსაზრისით საკუთარ, ასე ვთქვათ, რეპუტაციას და არა მხოლოდ პრეზიდენტთან, არამედ საზოგადოების წინაშე, ამ პოზიციიდან გამომდინარე, თუ არა ზოგადად, კალბატონი ფიქრია, ისედაც იცნობს საქართველოს საზოგადოება. Tia, cred că unde mă-mi dă utcarul Tamar Hidashelers, gămurcheuli candidati, da Tamar Hidasheli, aris imgirebule bebis candidati, ritați movida, cartul iot sneba da Republicului Partia Helisuplebași, tia, ce-n vorte da sa vreau imgirebule bebis mata rebelii coaliția, da Tamar Hidashelers, ce-o redam coaliții, imgirebule bebis camta rebelii, si kneba imgirebule bebis camta rebelii, logur sa cartul os sahel, ta se ve concret los sagarijuele bebis sahel. Amasan დაკავშირებით არსებობს გაცხადებული კოალიციური პოზიცია. Მიუხედავად იმისა, რომ რესპუბლიკური პარტია ყოველთვის თვლიდა, რომ საქართველოს საპარლამენტო არჩევნები უნდა ტარდებოდეს პროპორციული საარჩევნო სისტემით, ამ ეტაპზე რესპუბლიკური პარტია ვერ ახერხებს იმას, იმიტომ რომ კოალიციური შეთანხმების თანახმად შეუძლებელია 2016 წელს მოხდეს პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარება. ამიტომაც ის არჩევნები, რომელსაც დღეს კოალიცია თავაზობს საქართველოს მოსახლეობას, არის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების ფარგლების სრული შესაბამისი. Სხვა დემოკრატიული სახელმწიფოებისთვის დამახასიათებელი სტანდარტების შესაბამისი. Ჩვენ გვექნება მაჟორიტარული ოლქები, რომელიც არის იქნება დანაწილებული საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ. Სწორედ ადამიანის უფლებების კონტექსტში განსაზღვრული წესის შესაბამისად და სტანდარტის შესაბამისად და იქნება მაჟორიტარ პროპორციული. Მაგრამ საქმე იმაშია, რომ იმ ცვლილებებით, რომელსაც ჩვენ ახლა ვთავაზობთ საზოგადოებას, 2020 წლის არჩევნები ნამდვილად იქნება პროპორციული. Ამიტომ ეს არის წინსვლა ნელი ნაბიჯებით. Არა ისეთი სწრაფი, როგორც შეიძლება ჩვენ გვინდა მე რესპუბლიკურ პარტიას სხვა პარტიებს, მაგრამ ეს არის წინსვლა ნელი ნაბიჯებით, კომპრომისების გზით. Modit დაველოდოთ, იმიტომ რომ არ მინდა წინ არ ვიცი როგორი იქნება. Დაველოდოთ და მე კიდევ მოვალ მე ამ საკითხო. NDA-ის კლუბებზე ცალკე მოვალ თუ გით. Თან ქვეყანაში იმას რომ ყველაფერში უნდა ჩავაყენოთ საზოგადოება საქმის ყურში და იყოს ყველაფერნაირი პროცესი გამჭირვალე წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ